სამართლის დიგიტალიზაცია, მომავალი არის დღეს. Ამ სახელწოდების კონფერენციას ტექნოპარკმა უმასპინძლა. ღონისძიება იურიდიული დახმარების სამსახურის ორგანიზებითა და ევროპის საბჭოს მხარდაჭერით გაიმართა. Როგორც კონფერენციაზე აღინიშნა, საქართველოში პირველად იურიდიული დახმარების სამსახურში საპილოტე რეჟიმში ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, იურიდიული კონსულტაციის წერილობითი და სამართლებრივი დოკუმენტის მომზადების სისტემა დაინერგა. ხელოვნური ინტელექტის პროგრამაში ხდება კონსულტანტისა და ადვოკატის მიერ საჭირო მონაცემების, ფაქტობრივი გარემოებებისა და სამართლებრივი საკითხების შეყვანა. Ამის შემდეგ პროგრამა მასალას თავად დაამუშავებს და შესაბამის დოკუმენტს შექმნის. იურიდიული დახმარების სამსახურის დირექტორის რაჟდან კუპრაშვილის განმარტებით, ბენეფიციარისთვის გადაცემამდე ადვოკატს აქვს საშუალება გადახედოს ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით შექმნილ დოკუმენტს და თუ საჭიროა, ცვლილება შეიტანოს. იურიდიული დახმარების სამსახური არის პირველი კორპორაცია, რომელმაც დაიწყო ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით სამართლებრივი კონსულტაციის და საადვოკატო მომსახურების გაწევა. მნიშვნელოვანია, რომ ეს მიმართულება კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს, ვინაიდან ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით მართლმსაჯულებაში უფრო მეტ მაღალი ხარისხის კვალიფიკაციით მომსახურებას უწევთ ჩვენს მოქალაქეებს, ადამიანებს. მნიშვნელოვანია, რომ ეს მიმართულება კიდევ უფრო მეტად განვამტკიცოთ. საზოგადოდ პარლამენტი, კონკრეტულად ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი, ასევე იურიდიულ საკითხთა კომიტეტი ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ იურიდიული დახმარების სამსახურთან და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ის რეფორმები, რომელიც ამ სამსახურში ხორციელდება. დღევანდელი კონფერენცია არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკავშირდება და განიხილავს ისეთ საკითხებს, რომელიც გულისხმობს თავის მხრივ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას იმ სერვისების მიწოდების პროცესში, რომელიც უკავშირდება იურიდიული დახმარების სამსახურს.